სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების მორიგის შემთხვევა ამჯერად ლანჩხუთში. თენგიზ თარგამაძე პოლიციიდან შვილის ქართულ ოცნებაში გაწევრიანების შემდეგ დაითხოვეს. სამსახურიდან მოულოდნელად გაუშვეს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის გამგეობის პრესსამსახურის თანამშრომელი დინო მშვიდობაძეც. გამგეობაში დათხოვნის მიზეზად იმას ასახელებენ, რომ მშვიდობაძე დაკისრებულ მოვალეობას თავს ვერ ართმევდა. დინო მშვიდობაძემ დღეს დილით გაიგო, რომ ლანჩხუთის გამგეობის პრესსამსახურში აღარ მუშაობს. გათავისუფლების ბრძანება 22 ივნისით თარიღდება და ხელს საკრებულოს თავმჯდომარე აწერს. ფეტექსტი ეს არის პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება, იმიტომ რომ როგორც ჩანს ძალიან ბევრი ვილაპარაკე ხალხთან, ვიღაცასთან, ვინც ამბავი მიუტანა მერე გამგებელს. მშვიდობაძე სამსახურიდან დათხოვნას 20 ივნის ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის სოფელ გვიმბალაურში ვიზიტს უკავშირებს, სადაც მისმა თანასოფლელებმა გიორგი ყაველაშვილი და მართველი გუნდი გააკრიტიკეს. შეხვედრის მეორე დღეს მშვიდობაძე გამგეობაში დაიბარეს და უსაყვედურეს. ნინო მშვიდობაძე, რატო უნდა გაენთავისუფლები ესენი? რისთვის? ჩემი გაჭირვებისთვის? მე ეგევა ქვა, ბევრი რამე მიჭერს, მაგრამ სხვას რა ხوار დაახვევ თავზე ადამიანს? ასე არ შეიძლება, ზებია. გოგოაძე, მის სიტყვას მოუფთხინდეს, ასე კი არა თლა. მე ვერ გავაჩერებდი ამ ქალბატონს, იმიტომ რომ ამის გაჩერების მორალური უფლება არ მქონდა. მე ვერ ვეტყოდი შემკვდარ დედას, არ ილაპარაკო მეთქი, იმიტომ რომ ის თავის გასაჭირს ამბობდა. ლანჩხუთის გამგეობაში კი თანამშრომლის დათხოვნის მიზეზად იმას ასახელებენ, რომ ნინო მშვიდობაძე დაკისრებულ მოვალეობას ვერ ასრულებდა. სამსახურეობრივ მოვალეობას არაჯეროვნად ასრულებდა, ინერტული გახდა, რამდენჯერმე სიტყვიერი შენიშვნაც მივეცით და კანონის ფარგლებში მოხდა მისი სამსახურიდან გათავისუფლება. ლანჩხუთის პოლიციის სამმართველოში 17 წლიანი მუშაობის შემდეგ მოულოდნელად გაათავისუფლეს თენგიზ თარგამაძეც. როგორც თავადაცხადებს, მისი გათავისუფლება შვილის ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას უკავშირდება. ჩემი ბავშვი თავის მეგობრებთან ერთად გაწევრიანდა ქართულ ოცნებაში და ძირითადი მოტივი და საფუძველი, რა თქმა უნდა, ინსპექცია დასკვნაში ამას ვერ მიუთითებდა, ვერ დაწერდა. ამ მოტივით ვიქენდი დათხოვნილი შინაგან საქმეთა ორგანოებიდან. ნინო მშვიდობაძე და თენგიზ თარგამაძე მოულოდნელ გათავისუფლებას ოზურგეთის რაიონულ სასამართლოში გაასაჩუქრეს.